გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ის ცხოვრებას, კაროჩე, როგორც ცხოვრობთ, აი ისეთი სერია. ხო. ჩვენ ერთად ვცხოვრობთ რა და ანუ რაღაცებს გავაკეთებთ, სკოლას დავიწყებთ და რაღაცებს. ხო. და ახლა დავიწყებთ. ორივე ერთ ვიდეოს ვიღებთ, ხო? ხო. ე, ხე გაფუჭებული. რანაირად? რა ვიცი, კაი დავიწყეთ. კაი. ესა ცხოვრება მაგარია, ქალაქია, საქართველოა. მე გამოდი მერე შევიდეთ, ხო? სად? ცოტა იმ სახლში. ხო, შევიბაროთ მე. ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ ბავშვები ვართ. ფეხი მოვიტეხე. ჯერ ბავშვები ვართ. ამაში სკოლის ნივთები მიდეს. აი გაჩვენებთ. ხო, კაი. აი. აი, აქ წყალია, აქ საჭმელია, აქ. უაი, მეწვიმა დაიწყო. და არა უცებ. ხო. მოჩატიმა, კაი, დავიწყებთ. ლუკა, მოდი ეს სახლი ხო არ იმარჯვნებს. ფული გაქვთ? კი, ძმა, აბა. ხო ვიყიდეთ. ხო ვიყიდეთ. აა, უი, ხო, ვიყიდეთ. ონლაინ ვიყიდეთ და ისე კომპიუტერი ზუსტად მაშინ გაგვიფუჭიდა, ხო გახსოვს? ხო. რომ გადავირივე ჭკუიდან. მთელი დღეს იმაგაზე რო ოპა, რა კაი სახლი. აბა დაბლა ჩავალ. ვა, აქ საიდუმლო რაღაცეებს უნდა შევინახო. აი, რა ვიცი. უი, პერიოდში. აბა სად ხედავ აუზს? აი, მოდი, მოდი, მოდი. რა მაგარია. აი, და პირველი ვა. იმაში. მეც უფრო კარგად ვიცი. ოჰო, ფეხი მოვიტეხე. კიდე მეც ისე მოვიტეხე. კაი, ლუკა, მოდი. მოიცა ერთ წამს. გაკეტე კარები. სველები ვართ. როდესაც ვიყიდეთ სახლი უკვე სველები ვართ. სველები ვარ, არა. მოდი მაღლა ავიდეთ. ე, სანთლები. ვა, ტელევიზორი, აუ, როგორ მიყვარს ტელევიზორის ყურება. ეს ჩემი ოთახი იქნება. ხო, მე შენ სად იქნები? კაი, მე შენ მომაწვე. ახლა რა კაი ხედია. ხო, ლუკა, აბა ჩემი კომპიუტერები, ბიჭო, ჩვენი მთავარი. ოპა, რა ეს ჩემია ხო? ვა მაგარია. აი შენი ოთახი ეგ იქნება. ხო. მაგარია. ე, ნუ იქექები, ბიჭო, ჩემი. ნუ იქექები, ძმა, ჩემია. ე, მოდი. მოდი აბა ჩავიდეთ. აუ, რა მაგარი ოთახია. მოიცა, მოიცა, ხედი მინდა ვნახო. აუ რა მაგარია. აუ, ხედი მიყვარს ყველაზე. ღამდება და მერე დავიძინოთ. ესე არ ვხტები, უკვე 15-ში ჩამოვარდი. აქ დაცვები არიან? მოდი ვნახოთ. დაცვები? აქ არ შეხვიდეთ, ეს ჩვენი არაა. ეს ჩვენი მეგობრისაა. ესენი მხოლოდ მებრძოლეები შედიან. ო, ბიჭო, ნახე რა პატარა გვირაბია. შევიდეთ. ოხ, ბიჭო. მოდი ბიჭო მოვიპაროთ ეხლა. ეხლა მოვიპაროთ? ხო, რა ვიცი. აბა, მაგრამ ღამდება. არა უშავს. მოდი აქაც გავთხაროთ. რა გავთხაროთ? ვიმარჯვნოთ. აა. ო, კიდევ ენა მოვიტეხე, მოდი. მოდი ჩუმად. ვარ და ჩუმად ბიჭო. აი ბიჭო. ოქრო უფრო სუსტია და ეგ სამი გაქვს? კი, სამი, მაგ ანუ რა გამოვიდა? 9. ცხრა? ხო. აუ, გავგიჟდები ეხლა. კაი, გავედით, გავედით. გავიქეცით წამწამი. დავწყდეთ ბიჭო. ბიჭო, გვირაბში, გვირაბში. შემომაწვეთ თან. მოვიპარეთ ბიჭო ყველაფერი. აი, ბიჭო, აქ რაღაცები არის. აი, საჭმელი, საჭმელი. ე, უკაცრავად, თქვენ ვნახათ. მე ვარ დამცველი, ვინმეს თუ რამე მოუნდება ან ქურდი შეიპარება იმ სახლში, მე ვიცავ და გავარკვევ მე ყველაფერს. ხო, კაი. აი, მოდი ღამეა და ხო არ დავიძინებთ. დავიძინეთ. ე, რა მაგარი თუქებია ბიჭო ნუჭები. ე, საიდან იდიხარ? მაგარია მიყვარს. ლუტი თუქები. ქალაქი ანათებს. მე დავწვივი დავიძინე. აუ, რა ცუდი ვარ. ნახე ბიჭო რა კაი ხედია. მერე იქ ვიმუშავოთ. ხო. ოპა, გათენდა. აუ, ცოტა ლუკა გაციებული ვარ. რატო? არ ვიცი, გულდაბა დილით. რო აუში ჩავედი და ეგრევე რო გამოვედი, მაგიტომ გავცივდი. ჰაერი მომხვდა ეგ. ხო. ქარი. ო ბიჭო. ნახე ბიჭო რა მაგარია. კაი. ბიჭო, უკაცრავად, თქვენ რას ყიდით? მე რაღაცებს ვყიდი, დაი გაჩვენებთ. აი, რა ძვირად ყიდით უკაცრავად. ბრილიანტით. მოდი ვიმუშაოთ. სად სკოლაში მოიცა ჩანთები. ჩანთა მე მაქვს. მაქვს. აი. მოდი შევიდეთ სკოლაში. უფ, რა ლამაზი სკოლაა. ბიჭი, ო, ეს ტუალეტია მგონი. ხო. უკაცრავად. აბა დაჯექით, ახლები ხართ? კი, ახლები ვართ. ხო. ისა. ახლები ვართ, კი. ესა, ჩვენ გვინდა აქ სკოლაში ისა. ხო, მართალია. გუშინ მოვედით. ხო. გუშინ რატო არ მოხვედით? არა, ჯერ ვნახულობდით სახლს, ახალი სახლი იყო. ხუი, რა კაი ყოფილა. კაი. აბა. წიგნი უნდა ავიღოთ? კაი, ავიღებ. ხო, წავიკითხოთ? აი მე. წაიკითხეთ უკაცრავად. მე მაქვს. წავიკითხე. კაი, წავიკითხე. ვაიმე რა სწრაფები ყოფილხართ. ხო, წავიკითხეთ. ვაიმე ცოტა გაცივებული ვარ, არა უშავს, არა უშავს. მაშინ ცოტა ისე დაჯექი. ცოტა ცოტა და მერე თუ გინდა წინ გადადი. კაი. ახლა არა, წავიდეთ. გამარჯობა ბავშვო. გამარჯობა მას. შენ უკან რატო ჯდები? იმიტომ რომ ცოტა გაცივებული ვარ. ხო, კაი. უი, რა ძალიან ცუდად გახველებს. არა უშავს. კაი. ვისწავლავთ? კი, დაწერეთ. მათემატიკა დაწერეთ. კაი. დავწეროთ. აა. ხუთს. ფეხი. ვაიმე, ტოლია. ტოლია სადაა? კი ხო დავიკიდებ. აი, ვკითხულობ და ვსწავლობ. მეც ბიჭო. კაი, წადით სახლში. ვისწავლოთ. რო ჩაერთრია. აქედან არ ჩავდივარ ცოტა. ოპა ბიჭო, ნახე კოკა-კოლის რეკლამაა. ძალიან მაგარია. კოკა-კოლა მე რომ მიყვარს. მოდი ბიჭო, იქ ვიმუშაოთ. ვაიმე. სადა? აი აქ. ხო, მოდი ფულსაც იშოვნი. ჩემ კი გაქვს რა ბრილიანტი. ხო, მაგრამ არა უშავს. კაი. უკაცრავად იცი რა? რა მინდა? კარგით. აქ მუშაობა მინდა. კარგით. ვიმუშავეთ, აი. აქ მე მინდა აქ მუშაობა და შეიძლება ვიმუშაო. იმუშავე, იმუშავე. ღირს ერთი მოკანით, ძროხები არ მოკანით. ძღვრები მოკანით. კაი, ღირს ერთი ბრილიანტი. აა, ერთი ბრილიანტი მაქვს, კაკრას ჩაგიდებთ ჩესტში. რატო არ იხსნა? აა, მოიცა. აი. აიღეთ და ახლა იმას გენთ. ოი, რა ძნელი ყოფილა საქმის გაკეთება. ოხ. ლუკა, კარგად ხედავ, ლუკა. ხო, შენ ცხოველებს მიხედე. ძროხები თავს არ მანებებენ. მოი და პატარა ძროხები გავკარგოთ. ხო არ ვიცი. ერთი მაინც და გაიგარე. კაი, გაჭმევ. აი, გაჭმევ. ცოტა აი. აი, გაყო. და დარგი კიდე ეს სტაბილოები. მიმუშავე ლუკა. უკაცრავად. უკაცრავად ვიმუშავე. კაი, ეს ჩესტში ჩადე და ერთი ემერალდი აიღე. კაი. რა? მიმუშავე. ხო, ჩადე, ჩადეთ. ხორცი თუ გინდათ თქვენ დაიტოვეთ. რამდენი ავიღო? ხუთი ცალი. ერთი სტაკი აიღე ბრილიანტი. ხო, კაი. კაი და ეს შალდეთ. არა, მოიცა უკაცრავად ცოტა აიღეთ. დამავიწყდა ჩემი სამუშაო და ვაიმე წვიმაც მოვიდა. 12 ბრილიანტი. კარგი, აბა წავალ სამუშაო მოვრჩი რა. კაი. აბა წავალ. რამდენი მოგცემ? რამდენი და ხუთი. მერე 12. ოჩა. იმიტომ რომ ცხოველები უფრო ისინი არიან. ხო, ხორცი მე დამიტოვა. რომ მთხოვ. ეს რატო არ გაჭედილი? კაი, წავალ რამეს. დავათვალიერებ შენობებს. აბა, აი მას ვქნათ. აბა, რა ხდება აქ? ვაიმე ბიჭო, რა სისხლი აქ მებრძოლი დგას. მიშო, აქ მგონი მებრძოლის სახლია, რა ვიცი. რაღაცა შევიდეთ აბა. თაიკოს. აი იქ ყველანი გვიყურებს. ე ცოტა გამომრად აქ რა უნდა ჯერ წინ იცი. მოდი, რა თქვა იმენა შუა გზაში ვახალ. აა ლუკა, მოდი ცოტა ისინი ხო არ იმაქვთ რა? ხეები გავჭრათ. რა ხეები, რანაირად? ხეები, აი. არ ვიცი, მაგრამ ვიყიდოთ ნაჯახ. კაი, ვიყიდოთ მაინც რა. ეს ხო დავიწყე. მაიმუ როგორ ძინავს, გავიძინებ, თორე მეშინია. კაი მე. შო მორჩა. ხო, ბიჭო, ჩავარდი. გამოიცა, მოდი, მოდი. რა იყო? ჩემთან მოდი, ვაიმე. მოდი დაკეტე კარები. ჰო, რა გინდა? კარები დაკეტე, დაკეტე. რა? რაღაცა უნდა გითხრა. რა? გამიცადე. გამიცადე. ვეღარ ვიკავებდი და მაგიტო. კაი. მოდი ხეები გადავჭრათ რა. ხო. ვიყიდეთ. არა, სამუშაოს ხო იმოშვებით. რაც გვინდა ხეების გადაჭრა? არა, ეს მოდი იქ ვიმუშაოთ, ანუ. ეს ღორის ძროხის ხო რაც არის. შევწვათ. მოდი ბიჭო აქ იმას ვქნათ. კაი, გავთხარი. შუქები აიღე. დაბლა უნდა ჩახვიდე ხო? რეკლამა შეხვდა გუშინ. კაი, მე აქეთა მხარეს ჩავხრი და ხო მალეა. იმედ ხო ვიქნებით, წარმოიდგინე. ხო, ძალიან მდიდრები ვიქნებით. კინა აქ ისე იცავა. და მოდი შენ შეუხვიე და მე ის გამ. კაი, მოდი აღარ გვინდა დღეს. ეს არის. დაიწყე. კაი. მოდი ავედით, ბეყო. დღეს ჩავდოთ. ქვები ჩავაგდე. კაი, აბა აქ შევიდეთ? მოდი იქით ხა რამე ხომ არ არის. რა შევიდე, ძამცვა დგას. კაი. კაი, მოდი სკოლაში არ დაგაგვიანდეს. კაი. ყოველი დღე ეხა სკოლა, სკოლა. კაი. რა მაგარია? ლუკა კიდე მოვედით. ხო, კაი. იცი შევედი. აბა უკან კარები არის? გამარჯობა მას. გამარჯობა მას. შენ კიდე ცუდად ხარ? არა, არც ისე, მაგრამ დავჯდებ ლუკა. ხო, კაი. აბა, გადაჩანეთ ეხა ქართული. აუ, ქართული როგორ მესისხება ბიჭო. აბა. კაი, ქართული. მოდი ბიჭო, არ დავწეროთ. თ თ თ. სო, ეგ არის. სა მორჩა. მორჩა? კაი. კაი, კაი, კაი. ლუკა დავტროლე, კარები დაკეტე. მოდი ბიჭო. დამარტყო. ო! გაგიგდე იქ. ბავშვებო რა გჯგუფობთ? გაჩერდი. დაც. რას აკეთებ? გავიქცე. კაი. კაი, ერთი რაღაც მაინტერესებს დაცვას შევეკითხები. ჰელოუინი საერთოდ აქ მოიწყობება თუ არა? დაცვა. გამარჯობა, დაცვა. აქ ხდება, ანუ ჰელოუინი რომ მოიწყეს. კი, მალე ეხლა გაშლიან ჰელოუინის რაღაცეებს და იქნება ჰელოუინი, მალე იქნება. და ახალი წელიც რა თქმა უნდა. რა მაგარია ბიჭო, იცი რა მაგარი მიყვარს. მე ვარ ჩემ თუ მე 12 ცალი. არა, არა. კაი, აბა, მოდი. სახლში წავიდეთ. კაი, სახლში წავიდეთ. კარგით, ეხლა გაგემშვიდობებით. გაგემშვიდობებით და შემდეგში ჰელოუინი იქნება. რაც ძალიან მაგარი იქნება. შეიძლება გამოვიდეს ძალიან ბევრი ნაწილები. ხო. ხო და დაალაიქეთ. 10 ლაიქამდე მაინც ავიდეს. ხო.